მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენ ყოფებით ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლები. პირდაპირი ჩართვები ზოგჯერ. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ტარო ასეთ თემაზე. 8 მარტი, თქვენ და ის. თქვენი ადგილი საყვარელი მამაკაცის გულში. ნახოთება. რამდენად ყავხართ გულში, რამდენად ფიქრობს თქვენზე, როგორ ახსენდებით და ხვალინდელი დღე. როგორ ასოციაციებს წარმოქმნის ამ ადამიანის გულში, ამ ადამიანის ფიქრებში, ტვინში, აზროვნებაში, ხო? გონებაში და ასე შემდეგ. 8 მარტის დადგომასთან ერთად როგორ გაახსენდებით თქვენ და თუ გაახსენდებით. ვნახოთ პერსპექტივებზე ვისაუბროთ. დარჩით ვიდეოს დასაწყისიდან ბოლომდე, მისმინეთ, მიყურეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება რამდენიმე წუთში. თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. ეს გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო და ტარო წითელი და შავი ბრილიანტები. ესე იგი, საუბრობ ასეთ თემაზე. 8 მარტი, თქვენ და ის. თქვენი ადგილი საყვარელი მამაკაცის გულში. თქვენი ადგილი საყვარელი მამაკაცის გულში. აბა ვნახოთ. 8 მარტს რას იზავს? მისი ნაბიჯები. მისი SMS-ი, მისი ზარი, მისი ყოველი ნათქვამი სიტყვა. თქვენ ხართ აი ამის მოლოდინში, ხო? აი დარეკავს, დამიმესიჯებს, გადმოდგავს ნაბიჯს, დააკაკუნებს კარებზე, დარეკავს ზარს და ასე შემდეგ, ხო? ხართ ამ მოლოდინში და ვნახოთ აბა ამ დროს რა შვება ეს ადამიანი, რას იზავს. აბა ვნახოთ. ნახოთ რას იზავს ეს ადამიანი. რას იზავს ეს ადამიანი? რვიანის კვერთხები ჩანს აქ. აქ ჩანს ურთიერთობა თქვენი და მისი, რომელიც საჭიროებს რაღაც უფრო მეტ აქტივობას, იცით? მეტ მონდომებას, მეტ სიყვარულს საჭიროებს თითქოს ორივე მხრიდან. ორივე მხრიდან. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ურთიერთობა არის რაღაცა გაჩერებული, არც იქით, არც აქეთ. არადა გინდათ რომ რაღაცნაირად განვითარდეს, რაღაცნაირად წინ წაიწიოს ამ ურთიერთობამ, რაღაც უფრო პოზიტიურად იყოს, ხო? რაღაცა გაჩერებული ერთონეზე და არის და არის ესე. აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ მის მიმართ. თქვენ მის მიმართ. აქ ურთიერთობა ჩანს ასეთნაირად თქვენ მის მიმართ. ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები ჩანს, რომ თქვენ რაღაცნაირად მონდომებული ხართ, რომ ეს ურთიერთობა განვითარდეს ისე, როგორც თქვენ გინდათ, თუნდაც როგორც დაოჯახებისთვის, ხო? აბა ნახოთ თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები ნახეთ. თქვენი გრძნობები, როგორც ჩანს, ეს ურთიერთობა ამ ეტაპზე არის დააპაუზებული, ან გასულია დროებით თქვენი ცხოვრებიდან და თქვენ დეპრესიული მდგომარეობა ჩანს, თქვენი ფიქრები ჩანს მასთან დაკავშირებით, რას იზავს, როგორ იზავს, გადმოდგავს ნაბიჯს, დაგირეკავთ თუ არ დაგირეკავთ. აბა ვნახოთ 8 მარტზე რას ფიქრობთ. აბა ვნახოთ 8 მარტი თქვენ ცხოვრებაში. 8 მარტი თქვენთვის, თქვენს ცხოვრებაში. აბა ვნახოთ. აქ ამოვიდა კვერთხების მეფე. კვერთხების მეფე ეს ის ვარჟბატონია, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ. ადამიანი, რომელიც დარწმუნებულია, რომ თქვენ მასზე ფიქრობთ, რომელიც დარწმუნებულია, რომ თავი ძალიან შეგაყვარათ და დაგახვიათ თავბრუ და ძალიან კარგად იცის, რომ თქვენ მასზე ფიქრობთ სულ და რომ გინდათ მასთან შეხვედრა. და ამ დროს რა შვება ახლა ის? რა შვება ის? აბა ვნახოთ, მისი ფიქრები თქვენს მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა ცხრიანი თასები.
ეს კმაყოფილია ეს ადამიანი, აი ამ ეხლანდელი, აი ამ მდგომარეობით. ეს დროებით არის გასული ეს პიროვნება და უბრალოდ გაგვირდებათ თქვენს, თქვენს რეაქციებს, თქვენს ნაბიჯებს. მას უნდა რომ თქვენ გადადგათ პირველი ნაბიჯი, მას უნდა რომ თქვენ იაქტიუროთ რაღაცა, აი ესე უნდა. ან იცით როგორი სიტუაცია, აქ შეიძლება დროებით რაღაცა პატარა კონფლიქტი მოგივიდათ და უბრალოდ გასულია აი ამ სიყვარულის სივრციდან, სიყვარულის აი ამ სფეროდან. მე მგონი იმიტომ რომ უბრალოდ დაიღალა აი ამ გრძნობით და საჭიროა ამ გადატვირთვა საჭირო თქვენი აი ამ ურთიერთობის განახლება, გადატვირთვა საჭიროა, აუცილებელიც არის. ნახოთ მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები თქვენკენ, ნახეთ, შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები ეს არის არგანი, როცა საჭიროებს აი ზუსტად რაზედაც ვისაუბრე, გადატვირთვას, რეანიმაციას, რეაბილიტაციას და ასე შემდეგ, ხო? აი რაღაც განახლებას საჭიროებს ეს ურთიერთობა. ეს არის აუცილებელი. თუ განახლება არ მოხდება, მაშინ დაიშლებით. ხო. ასე რომ აი ეს დროებითი დაპაუზება თქვენი ურთიერთობის, ხო? ეს მიიღეთ როგორც წამალი ამ ურთიერთობის, ისევ ხელახალი თქვენი შეხვედრისთვის, ხელახალი გრძნობების წამოსვლისთვის, აყვავებისთვის, თუნდაც აი ესე რომ ვთქვათ. ახლა ვნახოთ ჩვენ ხვალინდელი კი არა, ხო, 8 მარტის დღეს, 8 მარტის დღე და მისი ნაბიჯები. 8 მარტის დღე და მისი ნაბიჯები და ამოხვედით კიდევაც თქვენ ქალთა დღე, ხო? და ამოვიდა დამა გულის დამა ამოვიდა, ეს არის იმპერატრიცა თუ რა ქვია მას. ხო, იმპერატრიცა. და ამოხვედით თქვენ შეყვარებული ქალბატონი და ვნახოთ აბა მისი ნაბიჯები ვნახოთ, ჩემო კარგო. ნახეთ, ეს არის, მინდა გითხრათ, რომ სერიოზული, ერთგული, პატიოსანი ადამიანი. ის არ მალავს, შეიძლება თქვას კიდევაც, რომ დავიღალი ამ ურთიერთობით და იმიტომ გავედი. აი შეიძლება გითხრათ კიდევაც, დავიღალი და გავედი. მორჩა. მას აბა როგორი გრძნობა აქვს თქვენს მიმართ, ნახოთ აბა. აი ნახეთ როგორი გრძნობა აქვს, დაღლილია, გასულია ამ ურთიერთობიდან და დროებით გასულას ვამბობ, კონფლიქტური ურთიერთობა შეიქმნა, კონფლიქტური სიტუაცია შეიქმნა და გავიდა. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯი. მოდით მისი ნაბიჯები შევეკითხოთ აი ამ ტაროს დასტას, წითელი და შავი. აბა ვნახოთ წითელი და შავი ბრილიანტები. აბა ვნახოთ როგორი პასუხი ექნება, უკვე 8 მარტთან დაკავშირებით შევეკითხოთ, ხო? ნახოთ. 8 მარტთან დაკავშირებით შევეკითხოთ. როგორ ხედავს 8 მარტს და თქვენ? 8 მარტის დღეს თქვენ როგორ ხედავთ 8 მარტის დღეს თქვენ? აი აქ ჩანს ესეთი შეხვედრა, საუბარი, მოულოდნელი წინადადება. შვიდიანის კვერთხები ამოვიდა. მიუხედავად რაღაც პრობლემებისა, რაღაცა შეიძლება წინადადება. ან შეიძლება დაგიმესიჯოთ, შეიძლება SMS-ი მოვიდეს. ან დაგირეკოთ, ну რაღაცა წინადადება, აი რაღაცა ინფორმაცია გაისმება 8 მარტის დღეს, აი ნახეთ და თქვენი შეხვედრა. ორიანის თასები. ეს არის რომანტიკული შეხვედრა, სიხარული. და ეს იქნება აი სიხარულის, როგორ გითხრათ, ესეთი აღმაფრენის შეგრძნება, ხო? სიხარულის ეიფორიაში იმყოფებით. აი 8 მარტს დიდი ალბათობით, დიდი პერსპექტივა რომ ასეთი შეხვედრა მოხდეს.
და ვნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ 8 მარტს. მისი გრძნობები 8 მარტს. აბა ვნახოთ. სატარშის. მისი გრძნობები 8 მარტს. ეს არის ნახეთ, ამოვიდა სასიამოვნო შეხვედრა სიახლოვე. იცით რა არის? აი ეს არკანი, სადაც აი წერია კიდევაც. ეს არის მოულოდნელი, ისეთ სითბოს გამოამჟღავნებს ეს ადამიანი 8 მარტის დღეს. ისეთ სითბოს თქვენს მიმართ, რომ ეს იქნება თქვენთვის მოულოდნელი. და მოულოდნელი ყურადღება მისგან. აი ესეთი სიახლოვე ჩანს თქვენსა და მას შორის. რომანტიკული შეხვედრა. ვნახოთ, ჩვეულებრივ კარტს რა პასუხი აქვს 8 მარტთან დაკავშირებით. ეხლა ისე გამოდის, რომ მე ვადარებ ერთმანეთს აი ამ სხვადასხვა დასტების პასუხებს. ეს არ არის კარგი. ეს უფრო გამოცდაა ტაროსი, ხო? მაგრამ მოდით ნახოთ, მაინც გავხალისდეთ. გავერთოთ. რა სიტყვის ეხლა ჩვეულებრივი არკანი. ჩვეულებრივი ისა კარტი. ვნახოთ. არკანი არის ნიშნავს საიდუმლოს, თითოული არკანი, თითოული კარტი შეიცავს საიდუმლოს პროგრამას. 8 მარტი და თქვენ. თქვენი ადგილი საყვარელი მამაკაცის გულში. თქვენი ადგილი საყვარელი მამაკაცის გულში. ვნახოთ აბა, თქვენი ადგილი საყვარელი მამაკაცის გულში. აი ნახეთ, როგორი არკანი ამოვიდა. დღისით შეხვედრა, ექვსიანის თასები. ექვსიანის თასები ამოვიდა ჩემო კარგო, ეს ნიშნავს წარსულის დაბრუნებას. ანუ აი ხო იყო თქვენგან წასული, ხო? ეს დაბრუნდება ეს პიროვნება. და კარგი შეხვედრა ჩანს. აბა ვნახოთ შეხვედრა, შეხვედრა. და ამოვიდა კიდევაც შეხვედრა. ნახეთ. რაინდის თასები. შეყვარებული, თქვენზე შეყვარებული მამაკაცი. თქვენზე შეყვარებული პიროვნება. ემოციები ცავსე. შეხვედრა ჩანს დღისით, მზისით. შემდეგ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ რვიანის მონეტები. იცით, ეს ადამიანი ცდილობს, რომ ეს ურთიერთობა რაღაცნაირად განვითარდეს და შენარჩუნდეს. აი ეს მისი ხანმოკლე გასვლა თქვენი ცხოვრებიდან, ხო? ეს იყო სპეციალურად იმისათვის, რომ განახლებული გრძნობებით დაბრუნდეს თქვენს ცხოვრებაში და ჩანს კიდევაც ის განახლებული გრძნობებით ბრუნდება თქვენს ცხოვრებაში. აბა პერსპექტივა მაინტერესებს ახლა 8 მარტის გადასახედიდან თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მადლობა ღმერთს. ნახეთ. შეიძლება ჩაითვალოს ეს ურთიერთობა რაღაცა ხელახლად დაწყებულ ურთიერთობად. გესმით, შეიძლება ჩაითვალოს ხელახლა დაწყებული. ტუზის მონეტები, დიდი სიხარული, დიდი კმაყოფილება. ვნახოთ კიდევ რა მაინტერესებს, იცით? რამდენად გიწყობთ ხელს? რამდენად გიწყობთ ხელს სამყარო? აქ ამოვიდა ერთი არჩეხოთ დასტა. რამდენად გიწყობთ ხელს სამყარო ამ ურთიერთობაში? რამდენად მოწონს სამყაროს ეს ურთიერთობა? აი ამოვიდა შეყვარებულები თქვენ ორნი, სულწითელი კარტები ამოვიდა, ნახეთ. სულწითელი კარტები, სიხარული კმაყოფილება. და რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ნახოთ აბა. ნახოთ. შვიდიანის კვერთხები. შვიდიანის კვერთხები ამოვიდა, შვიდიანის ჯვარი, ანუ
ორივეს მონდომება არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ ორივემ უნდა მოინდომოთ, რომ ეს ურთიერთობა შენარჩუნდეს, გადარჩეს და ასე შემდეგ. მარტო ცალმხრივად არა, ორივემ უნდა მოინდომოს. აქ ამოვიდა კიდევ ხუთიანის კვერთხები. რაღაც იცით რა არის, შიგადაშიგ გაქვთ პატარ-პატარა კონფლიქტები, რატო? კონფლიქტები გაქვთ. Ну თუ ამ კონფლიქტების გარეშე არ შეგიძლიათ ურთიერთობა, ზედმეტი კონფლიქტი არ მოგივიდეთ. ზედმეტი დოზირებულად კარგია ეს კონფლიქტები, პატარ-პატარა კონფლიქტები, თანაც იცით როგორი, თუ ერთმანეთს შეურაცხყოფას არ მიაყენებთ, სიტყვიერ შეურაცხყოფას. დაიმახსოვრეთ, მამაკაცს სიტყვიერი შეურაცხყოფა არასოდეს არ მიაყენოთ. ზედმეტობა არ ჩაიდინოთ, თორემ შეიძლება ის წავიდეს თქვენგან. და იცით რა, შეხვედრის დროს არ უნდა შეგრცხვეთ, იცით, მის თვალებში შეხედვა. გესმით? არ უნდა შეგრცხვეთ. ისე უნდა წავიდეს ეს მამაკაცი თქვენგან, რომ არ თქვას ოდესღაც, რომ ეს ვინ ყოფილა, ეს რა სიტყვები მითხრა, ეს რა სიტყვები მაკატრა და ასე შემდეგ. გესმით? და ე ყოველთვის ძალიან კარგად გახსენებდეთ, ყოველთვის და კარგად ახსენდებოდეთ. მამაკაცს უნდა წყდებოდეს თქვენზე გული. ის კი არ უნდა თქვას, რომ ეს ვინ იყო მოვიშორე და ასე შემდეგ. არა, ყოველთვის უნდა წდებოდეს თქვენზე გული. აი ისე უნდა იყოს. ხო, ეხლა თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში მაინტერესებს მე. თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში, ვნახოთ. თქვენი ადგილი ამ ურთიერთობაში. იცით რა არის, თქვენთვის ეს ცოტა არ იყოს მძიმეა ეს ურთიერთობა. ემოციურად მძიმეა. რაღაც მომენტებში იცით, თქვენ აი რაღაცნაირად ნერვიულობთ, რომ ეს რა და იმართ ამ კარტს. ხო, თქვენ ნერვიულობთ, რომ აი ეხლა რა ვქნა, ეხლა როგორ მოვიქცე, ვაი არ წავიდეს შემგან. მოკლედ იძაბებით რაღაცა დრო და დრო. და თქვენი ემოციები ჩანს. სამიანის კვერთხები, რაღაცის მოლოდინში ხართ თქვენ ამ ურთიერთობიდან. Ну, ара, მესმის, ეხლა თქვენ ხედავთ აი დაპაუზებული ურთიერთობა და ელოდებით მისგან ნაბიჯებს. მისგან რაღაც მოქმედებებს ელოდებით, ხო? აბა, ნახოთ. კიდევ ერთხელ აი ამ დასტით შევეკითხოთ, მისგან ნაბიჯები 8 მარტს. 8 მარტს აქ ამოვიდა ორი არკანი. ერთი არის ეს. მეორე არის ეს, მაგიური დესტრუქციის არკანი ამოვიდა. ესე იგი თქვენ ამ ადამიანზე ფიქრი ქშლით და განადგურებთ ემოციურად. მისი ნაბიჯები. რატომ არის აი ასეთნაირად ცოტა ნაწყენი? ნაწყენი ჩანს. ნახოთ, აბა, ნახოთ. ნაწყენი კი არა, დაი ცოტა რაღაცნაირად დაძაბული და რაღაცა დაღლილი ამ ურთიერთობაში. აბა, ვნახოთ მისი ნაბიჯი, იმიტომ რომ ამ დასტებში გამოჩნდა მისი ნაბიჯი 8 მარტს გადმოდგმული. კი ბატონო, აქტივობა ჩანს. ხო, აბა, ვნახოთ მისი ნაბიჯები. მინდა გამოვიყვანო რაღაცნაირად პოზიტიურად მისი ნაბიჯები. ესე იგი, ეს რა არის? აქ ჩვენ მივიღეთ ცხრიანის თას, ცხრიანის გულები. მისი ნაბიჯი კი ამის მიხედვით არის 8 მარტს მისი ნაბიჯები. მაგრამ იცით რა არის, თქვენ იმდენად აი იმდენად ხართ დაღლილი აი ამ დესტრუქციული რაღაცა ემოციებით, აი ამ მამაკაცის მიმართ. იმდენად ხართ დაძაბული, რომ აი რა სიზავს, როდის გადმოდგავს ნაბიჯს და როდის დაბრუნდება და ასე შემდეგ. რომ შეიძლება ითქვას, რომ აი ამ გადმოდგმულ ნაბიჯს, ხო, აი ვერც კი აღიქვამთ რაღაცნაირად. იმდენად აღარ გაქვთ იმედი, რომ ეს ადამიანი გადმოდგავს თქვენკენ ნაბიჯს. აბა, ნახოთ თქვენი შეხვედრა. თქვენი შეხვედრა ნახოთ. თქვენი შეხვედრა ჩანს აი ასეთნაირად. ნახეთ, ემოციებით ახსავსე. ეს არის არკანი, რომელსაც ცოტა ბახუსი უყვარს ამ ადამიანს ალკოჰოლის, ასე ვთქვათ, მიღება. და იცით რა არის, როცა დალევს, მაშინ უფრო აქტიურდება მისი ყურადღება, მისი სურვილები და ასე შემდეგ თქვენთან მიმართებაში.
ხო, აბა ვნახოთ, საინტერესოა, როგორც უნდა ისე მოვიდეს, თუ უნდა დალიოს და თუ უნდა დალივის გარეშე. მაგრამ მთავარია, რომ თქვენთან მოვიდეს და თქვენი შეხვედრა შედგეს 8 მარტს. აბა როგორი გულით მოდის თქვენკენ? როგორი გულით მოვა? აბა ვნახოთ. როგორი გულით მოდის? აბა ვნახოთ 8 მარტს თქვენკენ. როგორი გულით მოდის 8 მარტს თქვენკენ? აბა ვნახოთ. ძალიან დესტრუქციული ენერგიებით ხართ ამ პიროვნებასთან მიმართებაში. ძალიან ნერვიულობთ. არ გინდათ ამ ნერვიულობა ჩემოკარგო? როგორი გულით მოდის თქვენკენ? აბა ვნახოთ. ესე იგი, აქ მოვიდა სამიანი მონეტები. სამიანის მონეტები. როგორ არის იცით? რაღაც დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, ვიღაცა მოდის, ვიღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან და სავარაუდოდ ეს პიროვნება შემოდის ისევ ხელახლა. ხელახლა შემოდის. აი ნახეთ, ორი არკანი ერთდროულად ამოვიღ. ეს არის 10-იანის კვერთხები. როცა თქვენი მონდომება, თქვენი ენერგიის ხარჯვა შედეგს გამოიღებს და ხუთიანის მონეტები, ეს არის როცა დარწმუნებული ხართ, რომ რაღაცა აღარ მოხდება და თქვენი მონდომება ამ დროს რამხელა დიდია, ხო? აბა ვნახოთ ამასთან დაკავშირებით, ხუთ მონეტებთან დაკავშირებით. აი ნახეთ, აქ ამოდის, ესე იგი, ვალეტი, შეყვარებული მამაკაცი და იცით რა, ჩანს ურთიერთობა, რომელიც მამაკაცის მხრიდან არ მოიაზრება სერიოზულად, მინდა გითხრათ ეხლავე. სერიოზულად არ მოიაზრება ეს ურთიერთობა. ეს შეიძლება თქვენ ფიქრობდეთ სერიოზულად, მაგრამ მისთვის ეს ურთიერთობა არ არის სერიოზული, გესმით? ამიტომ არის ესე ფეხებზე მკიდიურად და ამიტომ არ აქტიურობს, ასე ვთქვათ. მოდით ვნახოთ, ეხლა მე მაინტერესებს პერსპექტივა ამ ურთიერთობის. არა, 8 მარტს თქვენ შეხვედრას. არა, 8 მარტი და თქვენი გრძნობები. როგორ ჩანს თქვენი, მეცადეთ, ამას ავიღებ და ხელახლა დავსვავ შეკითხვებს. 8 მარტი და თქვენ ორის გრძნობები. როგორ ჩანს, როგორ ხედავს? 8 მარტი და თქვენ ორის გრძნობები. აბა ნახოთ, თქვენი და მისი. თქვენი და მისი გრძნობები, როგორ ჩანს? 8 მარტი და თქვენი და მისი გრძნობები, როგორ ჩანს? აბა ნახოთ. ეს არის კაროლის აგური. ანუ მე მონეტების მეფე, 8 მარტი და თქვენი და მისი გრძნობები. 8 მარტი და თქვენი და მისი გრძნობები, სასწაული არკანები ამოდის. აი ნახეთ. სიხარულის ცრემლი, შეიძლება ითქვას. სიხარულის ცრემლი და დიდი სურვილი. არ არის გამორიცხული 8 მარტს ინტიმური ურთიერთობა, თქვენი ძალიან ახლო ურთიერთობა საყვარელ მამაკაცთან. შეხვედრა ჩანს, რა თქმა უნდა, აქედან და საუბარი, რომანტიკული შეხვედრა, ყველაფერი, მოკლედ ყველაფერი ჩანს და სიხარულის ცრემლები, ასე ვთქვათ, რომ აი დიდი ხნის ლოდინის შემდეგ ასრულდება თქვენი სურვილი 8 მარტს. ნახეთ. აი ესე გამოიყურება ეს სამი არკანი 8 მარტის პროგნოზი. შეგიძლია დასკრინოთ, შეინახოთ, რომ ამან კიდევ უფრო მეტად იმუშაოს თქვენთან მიმართებაში და მოხდეს ის, რაც გსურთ, აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. აქვე, აი ამას არა ვიღებ და აქვე დავსვავ კიდევ რამდენიმე შეკითხვას. რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს ადამიანი თქვენთან დარჩეს?
კიდევ რაღაცა პერიოდი. აბა ვნახოთ. რამდენად არის პერსპექტივა. აქ ჩანს 7-იანის მონეტები. 7-იანის მონეტები ეს არის თქვენი გრძნობა, თქვენი გულისწყვეტა იმაზე, რომ რამდენი რამე გაქვთ გაკეთებული ამ პიროვნებისთვის, რამხელა სიყვარული გაქვთ ჩადებული ამ პიროვნებაში და რომ არ გაფასებთ. რაღაც აი ესეთი შეგრძნება გაქვთ. ხო. ესე იგი, თქვენ ვსვავთ როგორ შეკითხვას, რომ რამდენად არის პერსპექტივა ეს ადამიანი, რომ აი გრძელ ვადიან პერიოდზე. აბა ვნახოთ თუ რამდენად არის პერსპექტივა, რომ დარჩეს თქვენთან. იმიტომ რომ ეს არ არის სერიოზული ურთიერთობა, აქ არ მოიაზრება სერიოზული ურთიერთობა ნამდვილად. და თქვენ თუ თქვენ როგორ გსურთ, რომ თქვენთან იყოს, აბა ვნახოთ რაღაცა პერიოდი, რამდენად იქნება პერსპექტივა, რომ იყოს რაღაცა პერიოდი. სამიანის კვერთხები. იცით რა არის? აი ამ ადამიანს ხო არის თქვენთან, ხო? მაგრამ აი მაინც გასვლაზე უჭირავს თვალი. მაინც გასვლაზე უჭირავს თვალი. ნუ ესეთია. ესეთი უნდა მიიღოთ მაშინ. ეს არის ესეთი პიროვნება. დიდხანს ვერ ძლებს ურთიერთობაში. იღლება. ერთფეროვნებით იღლება. აი აქ კიდევ გამოჩნდა 4-იანის თასები. აი, რაზედაც ვსაუბრობდი, ზუსტად იღლება მეთქი. 4-იანის თასები. რაღაც ძალიან ადვილად ბეზრდება ეს ერთი და იგივე სიტუაცია, ერთი და იგივე ქალი. Ну, ამ შემთხვევაში თქვენზე მაგ საუბარი. ამ ადამიანს აი აღრჩობს თითქოს აი რაღაც ოჯახური სიტუაცია, იცით? Сул ერთფეროვნება და ერთი ქალის ყურება. აღრჩობს. არ არის ეს რიტყვენ ასე ერთგული და მიჯაჭული მამაკაცი. არ არის და მოკალით, ну. სთავაზობთ თქვენ სულს, თქვენს გულს, მაგრამ არ უნდა რა, არ უნდა. ეს მარტო თქვენ კი არა. ყველა ქალის მიმართ ესეთია. ადვილად ბეზრდება ურთიერთობაში ყოფნა. აბა ნახოთ კი ბატონო, შევხედოთ აი მაგათ ერთი წლის პერიოდი. აბა ნახოთ, ერთი წლის პერიოდი ნახოთ, ერთი წელი. 7-იანის კვერთხები. 7-იანის კვერთხები, ნუ აქ ჩანს რაღაცა მონდომება, ну დაგჭირდებათ მაშინ აი ესეთი წვალება, მონდომება სულ, რომ რაღაცნაირად იზიდოთ და ასე შემდეგ. იმედი გაქვთ, ბატონო, თქვენი მონდომების იმედი გაქვთ. ну აი ასეთი სიტუაცია რა, იცით? სიტუაცია ურთიერთობა, რომელიც აი ესეთნაირად შეგიძლიათ რომ გააგრძელოთ რაღაცა ძალისხმევით, ძალით, ძალით, ძალისხმევით რა. არ ძალით, ეხლა თოქს ვერ ჩააბავთ, ვერ ჩააბავთ, მაგრამ აი რაღაცნაირად შეხსენებებით, დაინტერესებებით, აი რაღაცნაირად აი ესე შეგიძლიათ, ასე ვთქვათ, მოიტყუოთ. ხო, აბა ვნახოთ, რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ აი ესე მოიტყუებთ. აბა ვნახოთ. ნახეთ, კიდევ ჩანს აი დიდი მონდომება, დიდი რაღაცა, აი დიდი აქტივობა, რაღაც სხვადასხვანაირად აქ ჩანს 10-იანის კვერთხები, რომ აი ესეთი აქტივობა დაგჭირდებათ თქვენ ამ ადამიანის მოსახმობად, ასე ვთქვათ. Ну, ეს ხო ძალიან დამღლელია, ხო? აი ამის ამაზე ამდენი წვალება მე მგონი არ ღირს და ისევ ჯობია, რომ სხვაზე გადაერთოთ რა, აი ჩემი რჩევა მართლა, იმიტომ რომ გამოგფიტათ. დესტრუქციული ძალები, აი პირდაპირ დესტრუქციული ენერგიებით ენერგიები მოქმედებენ თქვენზე. იმდენად ძლიერია თქვენი ლტოლვა ამ მამაკაცის მიმართ, რომ აი ეს ლტოლვა, ხო, იქცევა თქვენ საწინააღმდეგოდ. დესტრუქციული ენერგიები, რომლებიც თქვენზე ძალიან უარყოფითად მოქმედებენ. და ეს თქვენს კარგად იცით და თქვენს კარგად ხედავთ. მოდით ნახოთ ბოლოს და ბოლოს დავუსვათ ესეთი შეკითხვა, რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა. რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა და დავამთავროთ ასე. კარგა ხანს გაგვიგზელდა საუბარი.
რამდენად მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა, აბა რა გითხრათ შემოკარგო. მაინც და მაინც არ მოსწონს სამყაროს ეს ურთიერთობა და ეხლა თქვენ თვითონ განსაჯეთ. კი ბატონო, არის შანსი, პერსპექტივა რომ ხვალ მოვიდეს, ნაბიჯი გადმოდგას, მაგრამ ეს თქვენ თვითონაც კარგად იცით, ეს თქვენია თუ არა. კიდევ გეუბნებით, ეს ყველასთვის არ არის ეს გაშლა, ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. თქვენ თვითონ მიხვდებით. Და კიდევ და კიდევ, აბა ვნახოთ, ამოვიღოთ 8 მარტი და თქვენ. აი, ჩანს. ცხრიანის მონეტები. აა, თქვენი ცხოვრებით არ ხარტკმაყოფილი, თქვენი პირადი ცხოვრებით არ ხარტკმაყოფილი, მაინტერესებს მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები. 4-იანის თასები ამოვიდა. 4-იანის თასები. გული უფრო სწორად, სასიხარულოდ დღისით, სასიხარულო შეხვედრა. ნახეთ, აი ეს ცხრიანი მონეტები არის თქვენი პირადი ცხოვრებით, რომ არ ხარტკმაყოფილი იცით. აი ამ ადამიანთან ურთიერთობით ბედნიერი ხართ, გიყვართ ყველაფერი, მაგრამ აი დაგტანჯათ, დაგღალათ, არ ხარტკმაყოფილი თქვენი პირადი აი ამ ურთიერთობით. აბა ნახოთ, მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯი 8 მარტს ნახოთ. მისი ნაბიჯები, როგორ ხედავს მის ნაბიჯებს 8 მარტს. ამოვიდა აქ манипуляция, ეს ადამიანი რაღაც манипуლირებას ახდენს თქვენსას. აი, როგორც მარიონეტი ისე გათამაშებთ თავის ჭკუაზე. გესმით, თავის ჭკუაზე ნახეთ. თავის ჭკუაზე გათამაშებთ ეს ადამიანი. არ გინდათ, დაეხსენით რა, დაეხსენით. ხვალინდელი დღე. ხვალინდელი დღე. ეხლა ეს ვიდეო იწერება წინასწარ და იმიტომ ვამბობ ხვალინდელს. აა 8 მარტია ხვალ და მე მაინტერესებს მისგან წამოსული აი როგორ გაახსენდებით, აბა ნახოთ, აი როგორ გაახსენდებით 8 მარტს თქვენ. როგორ გაახსენდებით და პერსპექტივა თუ არის საერთოდ გახსენების. აი ნახეთ როგორ ახსენდებით, ნახეთ. ახსენდებით როგორც ძალიან კარგი ქალი, ფიზიკური მონაცემებით, რომ კარგად გრძნობდა თქვენთან თავს, გესმით? აა როგორც აი ესეთი როგორ გითხრათ, პარტნიორი. ძალიან კარგად გრძნობდა ეს ადამიანი თავს თქვენთან. და გახსენდებით. ნახოთ აბა ამ გახსენებასთან დაკავშირებით, ამას თუ მოყვება ნაბიჯები მისი. აბა ნახოთ იქნება პერსპექტივაში, აბა როგორ ჩანს მისი ნაბიჯები გახსენებასთან დაკავშირებით. ნახოთ მისი ნაბიჯები. თქვენ იზიდავთ ამ ადამიანს ძალიან თქვენი ფიქრებით. მაგრამ რაღაცა უშლის ხელს ამ ადამიანს, აბა ნახოთ. რა უშლის ხელს ამ ადამიანს, რომ თქვენამდე მოვიდეს? აბა ნახოთ, რა უშლის ხელს. აა, იცით რა არის? მოდით რა, აი აქ გავჩერდეთ, იმიტომ რომ უკვე ვატყობ, რომ ძალიან შორს წავედი, ხო? აქ გავჩერდეთ რა უშლის ხელს და ასე შემდეგ, ეს უკვე პერსონალური გაშლის თემაა. და არ მინდა რომ დაგაპროგრამოთ. მოკლედ, ხვალინდელი დღე ჩანს. ის გახსენებთ თქვენ თავის გონებაში და გულში და არის პერსპექტივა რომ გადმოდგას ნაბიჯი თქვენკენ. ეს პერსპექტივა გამოჩნდა აი ამაშიც, აი აქ. ნახეთ, აი ეს გამოჩნდა და ეს თქვენი შეხვედრა, ძალიან ძალიან კარგი ახლო შეხვედრა, რომანტიკული შეხვედრა. 8 მარტს. მაგრამ რამდენად იქნება ეს პერსპექტიული ურთიერთობა დაოჯახებით, დაქორწინებით და ასე შემდეგ, გაინტერესებთ? თუ არ ყოფით პასუხი იქნება, არ გაჩვენებთ მაშინ. და ჩემთვის შევინახავ. ესე იგი, რამდენად იქნება ეს ურთიერთობა დაოჯახების პერსპექტივით? აბა ვნახოთ. დაოჯახების პერსპექტივით ეს ურთიერთობა როგორ ხედავს, აბა? კარტი ამ ურთიერთობას დაოჯახების პერსპექტივით. აქ ამოვიდა 5-იანის თასები. ხო,
კარგით, არ განვმარტავ ამ არკანს, ხუთიანი თასები რა არის, არ გეტყვით და აი აქ დავასრულოთ ჩვენი საუბარი, ჩემო კარგებო. 8 მარტს ჩანს თქვენი შეხვედრა, რაც მთავარია და მის გულში გაახსენდებით მას, როგორც აი შესანიშნავი ქალბატონი, აი ძალიან ისეთი კარგი მომენტები გაახსენდება თქვენთან დაკავშირებით და არ არის გამორიცხული და არის პერსპექტივაც. აი ამას ისევ გაჩვენეთ, არის პერსპექტივა, რომ გადმოდგას ნაბიჯები, დაგირეკოთ, დაგიმესიჯოთ, მოხდეს თქვენი შეხვედრა. ასეთნაირად ჩემო კარგებო, ეს არის პროგნოზი. და ვისაუბრეთ ჩვენ 8 მარტი მოლოცვა მისგან, თქვენი ადგილი საყვარელი მამაკაცის გულში. უი, ეს შეკითხვა არ დაგვისვავს. თქვენი ადგილი საყვარელი მამაკაცის გულში. თავარი შეკითხვა არ დაგვისვავს ხალხო. თავარი შეკითხვა. თქვენი ადგილი საყვარელი მამაკაცის გულში. თქვენი ადგილი საყვარელი მამაკაცის გულში, ვნახოთ აბა. თქვენი ადგილი საყვარელი მამაკაცის გულში, ვნახოთ ეს რა არის. თქვენი აქ ამოვიდა, ნახეთ სამკუთხედი. ხო გეუბნებით რა, ეს ადამიანი არ არის სერიოზული. აი როგორც დაოჯახების მიმართ და ასე შემდეგ. და როგორც ქალი, ძალიან მოსწონხართ. და თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ეს მამაკაცი, როგორც აი როგორც ბეთს ისე უყურებთ, აბა ნახოთ, ვაიმე, ვეღარ დავამთავრე საუბარი ამ საკითხზე. როგორც ბედი ისე აღიქვამთ ამ მამაკაცს, აბა ნახოთ. კი. თქვენთვის მნიშვნელოვანია, თქვენ სუფთად ხართ მის მიმართ განწყობილი. ძალიან მზრუნველი, ძალიან კეთილი, ძალიან მოსიყვარულე. თქვენთვის აღიქმება ეს პიროვნება, როგორც თქვენი ბედი. თქვენ ესე აღიქვამთ, მაგრამ აბა ნახოთ მისი მხრიდან როგორ გიყურებთ ეს პიროვნება, მისი მხრიდან როგორ არის. ცხრიანის მონეტები. ცხრიანის მონეტები ამ მამაკაცს უფრო ხიბლავს მარტოობა. მარტოობა ხიბლავს და მისი ინტერესი არის უფრო იცით რა, უფრო ფინანსები, რაღაც შეიძლება აზარტული თამაშებიც, რაღაც აი ესეთი. და გართობა, გართობა. აი ესეთია, ესეთი ტიპია. ხო, აი ესეთნაირად და მას მოსწონხართ. ესე იგი, საყვარელი მამაკაცის გულში თქვენი ადგილი. მოსწონხართ როგორც ქალი. 8 მარტს თქვენ გაახსენდებით როგორც სასურველი ქალი, როგორც კარგი, მიმზიდველი, როგორც ვისთანაც კარგად გრძნობს თავს. და არა როგორც საოჯახოთ, მაგალითად როგორც საცოლეთ და ასე შემდეგ. ხო, მიმიხვდით, ხო, კარგად გამიგეთ, ხო? ხო, კიდევ გეუბნებით, ვიღაცაზე რეზონირდება ეს, ვიღაცაზე არა და ასე შემდეგ. ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო კარგებო, საჯარო გაშლა და ყველამ ეხლა საკუთარ თავზე არ მიიღოს. ვიღაცა მიხვდება ეხლა, მიხვდება ვიზედაც არის. ხო, კარგით, ეხლა დავასრულოთ ასეთნაირად ჩვენი საუბარი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაპეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ. დავთქვათ დრო, საათი და ვიდეო ზარით დაგირეკავთ და გავისაუბროთ, გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს 8 მარტი თქვენ ცხოვრებაში. დაე გარკვეულიყოს ყველაფერი ბედნიერად. ბედნიერად გარკვეულიყოს და მშვიდობიანად ყველაფერი. როგორ გითხრათ, აი თქვენ შორის უფრო მეტი სიყვარული ყოფილიყოს 8 მარტს. უფრო მეტად შეყვარებოდით, აი ასე ვთქვათ. უფრო მეტად შეყვარებოდით თქვენს პარტნიორებს.
მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ღვთისმფარველობა და მომავალ შეხვედრამდე. მრავალ რვა მარტს დაესწარით.